Mika. შენ თუ აქ დროს გყავ და აღარ აქ პროს და ესე იგი შენ ფიქრებს სინამდვილეს. ანუ ამბავ შენ სხვას ვერ გააგემოვნებ და თუ ვერ გრძნობ ასე მძვიებო გან ურთიერთობას ეგ ყინავს. ანუ ამბავ შენ სხვას ვერ გააგემოვნებ. შენ თუ აქ დროს გყავ და აღარ აქ პროს და ესე იგი შენ ფიქრებს სინამდვილეს. ანუ ამბავ შენ სხვას ვერ გააგემოვნებ და თუ ვერ გრძნობ ასე მძვიებო გან ურთიერთობას ეგ ყინავს. ანუ ამბავ შენ სხვას ვერ გააგემოვნებ. მოკლედ აქ თვისები ფიქრებით მასდავ გადმოგცემ მზად როცა ვიქნები. მეცვლება ხასიათები გარემოც იცვლება თანდათან ამინდებიც. ასია ხოლმე რამდენ რამეს ვხედავ ამის გამო ნელ-ნელა ვიჭრები. უბრალოდ მოდი და მითხარი მე დაგეხმარები თუ შენ დაგჭირდები. არ გამომელე მამჭიდები, მარა სიცოცხლეს ნელ-ნელა ვცილდებით კმარა დავეხმაროთ ყველაფრი მცირედით არა დადგეს ყველა წინა ქვიჩო აიხმარა. ვინ რა გააკეთა ვინ ამიქარა ხმის ამოღება აქ არავინ იჩქარა. ყველაფერს ფარდა ეხდება გაიგებ ვინ არის მამაცი და ვინ შიშარა. ბევრი რამის არა მაქვს აქ ინტერესი არც იმის შენ რისკენ აიღე გეზი. ყოველთვის დავზარდო ვიზა მესე რა ყოველ დღე გავაკეთო უკეთესი. თუ აცილებ ბევრჯერ აწი უკეთესვი მიეჩვიე მგონი შენ აქ უკვე წესრიგს. არ ესმოდა აქამდე და უკეთ ესმის. არა უშავ შენ თუ ვერ გაუგე ჩემ სტილს მაგრამ კიდია მართლა მაგრამ კიდია. მე თქვენი შეხედულებები დამიფინდია მაგრამ კიდია მართლა მაგრამ კიდია. მე თქვენი შეხედულებები დამიფინდია. ვინ აკეთებს მსგავს და ვის მსგავს ვერ ვიღებ პასუხს თუ კითხვა თავს. მოკიდე ხელი არ გაუშვი შანსი გავიგე მე შემოქმედების არსი. მეორე ოჯახი მეოთხე დასი ბევრმა არ იცის ბასი სიტყვას მაგასი. არ დამაქვს ჭიმით არაფერი ბასი მაგრამ რამე თუ ამე სულ არა პასი. ვავსებ და თავმცლი ფიქრობ არა ვცდე დააგვთვარე შენ ვერ მოპარავს ეს ყველაფერს ვიზამ ყველაფერს ავწერ სანამ მოხვალ შენ მე მოვალ მანამდე ჩემი ფიქრები და განცდები დავდე დავწერე და გადმოვეცი რაც მაქვს მე. ახლა შენი ჯერია თუ გაიგებ მე დავხატე მაგრამ არ გავაფერადე. შენ თუ აქ დროს გყავ და აღარ აქ პროს და ესე იგი შენ ფიქრებს სინამდვილეს. ანუ ამბავ შენ სხვას ვერ გააგემოვნებ და თუ ვერ გრძნობ ასე მძვიებო გან ურთიერთობას ეგ ყინავს. ანუ ამბავ შენ სხვას ვერ გააგემოვნებ. შენ თუ აქ დროს გყავ და აღარ აქ პროს და ესე იგი შენ ფიქრებს სინამდვილეს. ანუ ამბავ შენ სხვას ვერ გააგემოვნებ და თუ ვერ გრძნობ ასე მძვიებო გან ურთიერთობას ეგ ყინავს. ანუ ამბავ შენ სხვას ვერ გააგემოვნებ. Mika. შენ თუ აქ დროს გყავ და აღარ აქ პროს და ესე იგი შენ ფიქრებს სინამდვილეს. ანუ ამბავ შენ სხვას ვერ გააგემოვნებ და თუ ვერ გრძნობ ასე მძვიებო გან ურთიერთობას ეგ ყინავს. ანუ ამბავ შენ სხვას ვერ გააგემოვნებ. შენ თუ აქ დროს გყავ და აღარ აქ პროს და ესე იგი შენ ფიქრებს სინამდვილეს. ანუ ამბავ შენ სხვას ვერ გააგემოვნებ და თუ ვერ გრძნობ ასე მძვიებო გან ურთიერთობას ეგ ყინავს. ანუ ამბავ შენ სხვას ვერ გააგემოვნებ. მოკლედ აქ თვისები ფიქრებით მას დავწერ გადმოგცემ მზად როცა ვიქნები. მეცვლება ხასიათები გარემოც იცვლება თანდათან ამინდებიც. ასია ხოლმე რამდენ რამეს ვხედავ ამის გამო ნელ-ნელა ვიჭრები. უბრალოდ მოდი და მითხარი მე დაგეხმარები თუ შენ დაგჭირდები. არ გამომელე მამჭიდები, მარა სიცოცხლეს ნელ-ნელა ვცილდებით კმარა დავეხმაროთ ყველაფრი მცირედით არა დადგეს ყველა წინა ქვიჩო აიხმარა. ვინ რა გააკეთა ვინ ამიქარა ხმის ამოღება აქ არავინ იჩქარა. ყველაფერს ფარდა ეხდება გაიგებ ვინ არის მამაცი და ვინ შიშარა. ბევრი რამის არა მაქვს აქ ინტერესი არც იმის შენ რისკენ აიღე გეზი. ყოველთვის დავზარდო ვიზა მესე რა ყოველ დღე გავაკეთო უკეთესი. თუ აცილებ ბევრჯერ აწი უკეთესვი მიეჩვიე მგონი შენ აქ უკვე წესრიგს. არ ესმოდა აქამდე და უკეთ ესმის. არა უშავ შენ თუ ვერ გაუგე ჩემ სტილს მაგრამ კიდია მართლა მაგრამ კიდია. მე თქვენი შეხედულებები დამიფინდია მაგრამ კიდია მართლა მაგრამ კიდია. მე თქვენი შეხედულებები დამიფინდია. ვინ აკეთებს მსგავს და ვის. თავს ვერ ვიღებ პასუხს თუ გიტყვა თავს. მოკვიდე ხელი არ გაუშვი შანსი, გავიგე მე შემოქმედებ ხსას. მეორე ოჯახი მეოთხე დასი, ბევრმა არ იცის ბასი, სიტყვაც მაგასი. სადამ მაქვს ჩიმით არაფერი ბასი, მაგრამ რამე თუ ამე სულ ვარაფასი. ვავსებ და თავმცლი, ფიქრობ არა ვცდე და აქვთ არე შენ ვერ მოპარავს. ეს ყველაფერს ვიზამ, ყველაფერს ავწერ. სანამ მოხვალ შენ მე მოვალ მანამდე. ჩემი ფიქრები და განცდები დავდე. დავწერე და გადმოვეცი რაც მაგ მე. ახლა შენი ჯერია თუ გაიგებ მე დავხატე, მაგრამ არ გავაფერადე. შენ თუ აქ დროს გყავ და ხარ აქ პროსტა, ესე იგი შენ ფიქრებს წინავს. ანუ ამბავ შენ სხვას ვერ გააგებინებ და თუ მერწობას ებრძვი ეპოქას ურთიერთობას ეგ ყინავს. ანუ ამბავ შენ სხვას ვერ გააგებინებ. შენ თუ აქ დროს გყავ და ხარ აქ პროსტა, ესე იგი შენ ფიქრებს წინავს. ანუ ამბავ შენ სხვას ვერ გააგებინებ და თუ მერწობას ებრძვი ეპოქას ურთიერთობას ეგ ყინავს. ანუ ამბავ შენ სხვას ვერ გააგებინებ. Nika. შენ თუ აქ დროს გყავ და ხარ აქ პროსტა, ესე იგი შენ ფიქრებს წინავს. ანუ ამბავ შენ სხვას ვერ გააგებინებ და თუ მერწობას ებრძვი ეპოქას ურთიერთობას ეგ ყინავს. ანუ ამბავ შენ სხვას ვერ გააგებინებ. შენ თუ აქ დროს გყავ და ხარ აქ პროსტა, ესე იგი შენ ფიქრებს წინავს. ანუ ამბავ შენ სხვას ვერ გააგებინებ და თუ მერწობას ებრძვი ეპოქას ურთიერთობას ეგ ყინავს. ანუ ამბავ შენ სხვას ვერ გააგებინებ. მოკლედ აქ თვისები ფიქრებით მას დავწერ გადმოგცემ მზად როცა ვიქნები. მეცვლება ხასიათები გარემოც იცვლება თანდათან ამ მინდების. ასია ხოლმე რამდენ რამეს ვხედავ ამის გამო ნელ-ნელა ვიჭრები. უბრალოდ მოდი და მითხარი მე დაგეხმარები თუ შენ დაგჭირდები. არ გამომელე მამჭიდები, მარა სიცოცხლეს ნელ-ნელა ვცილდებით კმარა და ვეხმაროთ ყველაფრით მცირედით არა დადგეს ყველა წინა ქვიჩკო აიხმარა. ვინ რა გააკეთა ვინ ამიქარა ხმის ამოღება აქ არავინ იჩქარა. ყველაფერს ფარდა ეხდება გაიგებ ვინ არის მამაცი და ვინ მშიშარა. ბევრი რამის არა მაქვს აქ ინტერესი არც იმის შენ რისკენ აიღე გეზი. ყოველთვის დავწერდო მიზან ესე რომ ყოველ დღე გავაკეთო უკეთესი. თუ ააცილებ ბევრჯერ აწი უკეთესვი მიეჩვიე მგონი შენ აქ უკვე წესი. არ ესმოდა აქამდე და უკეთ ესმის. არა უშავ შენ თუ ვერ გაუგეთ ჩემ სტილს მაგრამ კიდია მართლა მაგრამ კიდია. მე თქვენი შეხედულებები დამიბინდია მაგრამ კიდია მართლა მაგრამ კიდია. მე თქვენი შეხედულებები დამიბინდია. ვინ აგედებს გავს და ვის მსგავს ვერ ვიღებ პასუხს თუ გიტყვა თავს. მოკვიდე ხელი არ გაუშვი შანსი, გავიგე მე შემოქმედებ ხსას. მეორე ოჯახი მეოთხე დასი, ბევრმა არ იცის ბასი, სიტყვაც მაგასი. სადამ მაქვს ჩიმით არაფერი ბასი, მაგრამ რამე თუ ამე სულ ვარაფასი. ვავსებ და თავმცლი, ფიქრობ არა ვცდე და აქვთ არე შენ ვერ მოპარავს. ეს ყველაფერს ვიზამ, ყველაფერს ავწერ. სანამ მოხვალ შენ მე მოვალ მანამდე. ჩემი ფიქრები და განცდები დავდე. დავწერე და გადმოვეცი რაც მაგ მე. ახლა შენი ჯერია თუ გაიგებ მე დავხატე, მაგრამ არ გავაფერადე. შენ თუ აქ დროს გყავ და ხარ აქ პროსტა, ესე იგი შენ ფიქრებს წინავს. ანუ ამბავ შენ სხვას ვერ გააგებინებ და თუ მერწობას ებრძვი ეპოქას ურთიერთობას ეგ ყინავს. ანუ ამბავ შენ სხვას ვერ გააგებინებ. შენ თუ აქ დროს გყავ და ხარ აქ პროსტა, ესე იგი შენ ფიქრებს წინავს. ანუ ამბავ შენ სხვას ვერ გააგებინებ და თუ მერწობას ებრძვი ეპოქას ურთიერთობას ეგ ყინავს. ანუ ამბავ შენ სხვას ვერ გააგებინებ. Nika. შენ თუ აქ დროს გყავ და ხარ აქ პროსტა, ესე იგი შენ ფიქრებს წინავს. ანუ ამბავ შენ სხვას ვერ გააგებინებ და თუ მერწობას ებრძვი ეპოქას ურთიერთობას ეგ ყინავს. ანუ ამბავ შენ სხვას ვერ გააგებინებ. შენ თუ აქ დროს გყავ და ხარ აქ პროსტა, ესე იგი შენ ფიქრებს წინავს. ანუ ამბავ შენ სხვას ვერ გააგებინებ და თუ მერწობას ებრძვი ეპოქას ურთიერთობას ეგ ყინავს. ანუ. ამბავს შენ სხვას ვერ გააგევინებ. მოკლედ აქ ფივსები ფიქრებით მასდავწერ გადმოგცემ მზად როცა ვიქნები. მეცვლება ხასიათები გარემოც იცვლება თანდათან ამინდებიც. ასია ხოლმე რამდენ რამეს ვხედავ ამის გამო ნელ-ნელა ვიჭრები. უბრალოდ მოდი და მითხარი მე დაგეხმარები თუ შენ დაგჭირდები. არ გამომელე მამჭიდები, მარა სიცოცხლეს ნელ-ნელა ვცდილდებით კმარა დავეხმაროთ ყველაფრით მცირედით არა დადგეს ყველა წინ აქ ბიჭო აიხმარა. ვინ რა გააკეთა ვინ ამიქარა ხმის ამოხება აქ არავინ იჩქარა. ყველაფერს ფარდა ეხდება გაიგებ ვინ არის მამაცი და ვინ მშიშარა. ბევრი რამის არა მაქვს აქ ინტერესი არც იმის შენ რისკენ აიღე გეზი. ყოველთვის დავწერტო მიზან ესე რომ ყოველ დღე გავაკეთო უკეთესი. თუ ააცილებ ბევრჯერ აწი უკეთესვი მიეჩვიებ გონი შენ აქ უკვე წესიკს. არ ესმოდა აქამდე და უკეთ ესმის. არა უშავ შენ თუ ვერ გაუგეთ ჩემ სტილს, მაგრამ კიდია მართლა მაგრამ კიდია. მე თქვენი შეხედულებები და მიფინდია, მაგრამ კიდია მართლა მაგრამ კიდია. მე თქვენი შეხედულებები და მიფინდია. ვინ აგედებს მსგავს და ვის მსგავსი ვერ ვიღებ პასუხს თუ კითხვა დავსვი. მოვკიდე ხელი არ გავუშვი შანსი გავიგე მე შემოქმედების არსი. მეორე ოჯახი მეოთხე დასი ბევრმა არ იცის ბასი სიტყვაც მაგასი. არ დამაქვს ჯიბით არაფერი ბასი მაგრამ რამე თუ ამ ეს სულ არაფასი. ვავსებ და თავს ვცლი, ფიქრობ არა ვცდე და აქვთვარე შენ ვერ მოპარავს. ეს ყველაფერს ვიზამ, ყველაფერს ავწერ სანამ მოხვალ შენ მე მოვალ მანამდე. ჩემი ფიქრები და განცდები დავდე, დავწერე და გადმოვეცი რაც მაქვს მე. ახლა შენი ჯერია თუ გაიგებ მე დავხატე, მაგრამ არ გავაფერადე. შენ თუ აქ დროს გყავ და ხარ აქ პროსტა, ესე იგი შენ ფიქრებს ზინავს. ანუ ამბავს შენ სხვას ვერ გააგევინებ. სათუმერთობას ებრძვი ეპოქას ურთიერთობას ეგ ყინავს. ანუ ამბავს შენ სხვას ვერ გააგევინებ. შენ თუ აქ დროს გყავ და ხარ აქ პროსტა, ესე იგი შენ ფიქრებს ზინავს. ანუ ამბავს შენ სხვას ვერ გააგევინებ. და თუ ვერძობას ებრძვი ეპოქას ურთიერთობას ეგ ყინავს. ანუ ამბავს შენ სხვას ვერ გააგევინებ. და ეს სხეულიც უსათუოდ შეიმოსება. გვირილებივით გაფრანტული თეთრი ოცნებით. მე კი უბრალოდ ველოდები გარდაცვალებას, რადგან თუ სახლსაც ტკობა უნდა თავისუფლებით. მივხვები გზებს და გზებიც თითქოს არეულია. სიჩუმის ხმაურს ვერასოდეს ვერ გავურბივარ. მინდა უბრალოდ ჩემზე თქვან რომ დაკარგულია. მიუხედავად იმასა რომ ვერსად მივდივარ. საკუთარ თავში ჩაკეტილსა ძლიერად მესმის. უიმედობით გადაღლილი სულის ბღავილი. არ არის თითქოს როგორც იყო თავიდან ისე. და აღარ ქარობს ჩემში უკვე ერთი ყვავილიც. ჩემი ფიქრები გავატანე ბაბუა წვერას და დავრჩი მარტო როგორც ერთი ობოლი ბავშვი. მე ამ სიცოცხლის გეფიცები სულ აღარ მჯერა, რადგან სიკვდილო ჩემთვის გახდა უფრო ძვირფასი.